საღამოშ დოვისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ საინფორმაციო ანალიტიკურ გამოშვებას. ჩვენი სტუმრები არიან და სწორედ ისინი იმსჯელებენ ამ დღეს დღევანდელ საჭირო თემებზე და პრობლემებზე. ბატონი დავით ახანმოურავი, პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე და ქალბატონი ირმა ინაშვილი, პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი. მოგესალმებით, მოგესალმებით. Ну, დღეს ეუთოოდირის დასკვნა მივიღეთ ბატონო დავით, სადაც წარეთ არის გაკრიტიკებული საქართველოს ხელისუფლება და ეს კანონი. თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ შეაჯამებთ, ასე ვთქვათ, რა სიტყვით ამ დასკვნის თაობაზე. და ხელისუფლებამ რა თქვა ამ დასკვნის თაობაზე? Ну, ხელისუფლებამ განაცხადა პაპუაშვილმა, პირველმა კანონმდებელმა, რომ ну, ესე იგი, ერთ ეგევე ადამიანები წერენ ამ დასკვნებს და ისევ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის დაწერილია ეს დასკვნა. თუ ისე მართლა საინტერესოა, მეტი არავინ არ არის ვენეციის კომისიაში და არ ვიცი ხა რა გითხრათ მე, ну, აი იქნებ მიკროფონი გასწორებ ბატონო და მიკროფონი გასწორებული რა არის მის ხმა? კი ბატონო. არ ვიცი ხა მე რა გითხრათ. მე არ მინდა სიმართლე რო გითხრათ, არ ვსურს ამის კომენტი, კომენტირება. Ну, კეთილი. დიახ. პირველი ახლა მე ერთი და იგივე ადამიანები წერენ ამ დასკვნებს, რა გითხრათ, ახლა ვენეციის კომისიაში სხვა ადამიანები არიან ამდვილად და ეუთო რა არის ევროპის უსაფრთხოების და თანამშრომლობის ორგანიზაცია. სიტყვა ევროპის უსაფრთხოების და თანამშრომლობის ორგანიზაცია არ გულისხმობს თანამშრომლობას მარტო ვთქვათ, ვინმე შეიძლება მოეჩვენოს, რომ ეს სამხედრო უსაფრთხოებაზეა საუბარი. არა, აქ არის ზოგადად საუბარი პრაქტიკულად ყველა საკითხზე, რომელიც მოიცავს ჩვენი ცხოვრების ყველა მხარეს. ეუთოში, ეუთოს ფარგლებში არის ეგრეთ წოდებული ODIRI, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მაგალითად დაკავებულია არჩევნებით, არჩევნების სამართლიანობით. ეს არის ქვედანაყოფი ეუთოს. ანუ ეუთოს ევროპის უსაფრთხოების და თანამშრომლობის ორგანიზაცია გულისხმობს, რომ უსაფრთხოებაზე და თანამშრომლობაზე საუბარია ყველა სფეროში, მათ შორის კანონმდებლობის სფეროში, მათ შორის არჩევნების სფეროში და ასე შემდეგ. ამ ორგანიზაციის წევრი ჩვენ დიდი ხანია ვართ და ვიყავით უფრო ადრე, ვიდრე გავხდებოდით თქვათ კანდიდატი ევროკავშირის, ან ვიდრე გავხდებოდით ასოცირებული წევრი. მანამდეც კი ვიყავით ჩვენ ამ ორგანიზაციის წევრი. დღეს ODIRI-მა, ანუ ქვედანაყოფმა ეუთოსი მისცა შეფასება ამ კანონს, იურიდიული შეფასება მისცა და ამბობს, რომ ეს კანონი არ შეესაბამება ძირითადად ევროპულ მოთხოვნებს, დასავლეთ მოთხოვნებს და საერთოდ თავისუფლებას. რატომ ამბობს ამას? ამას მეკითხებით? რატომ ამბობს ამას? არა, მე უბრალოდ ამბობ. მე შემიძლია ახსნა რატომ ამბობს ის ამას. საქმე რაშია? კიდევ ერთხელ მაშინ იძულებული ვარ, რომ ვისაუბრო ამ კანონზე. რაც არ მინდა სიმართლე გითხრათ, მაგრამ იძულებული ვარ კიდევ ერთხელ ვისაუბრო ამ კანონზე. ერთი რამ უნდა გავიგოთ, რომ კანონი, რომელიც გვაქვს ჩვენ, არ არის რუსული კანონი. კანონი, რომელიც ჩვენ გვექს, არ არის ამერიკული კანონი, არ არის ფრანგული კანონი, არ არის ავსტრალიური კანონი. ეს ადგილობრივი თვითშემოქმედება და ეს ქართული კანონია. ეს ერთი. მეორე. რა განსხვავება არის? აი ვთქვათ, პუნქტებად რო ვილაპარაკოთ, აი ვთქვათ, რუსული კანონი რაში მდგომარეობს? რუსულ კანონში მთავარი არის ერთადერთი პუნქტი, ერთადერთი. რომ თუ არის ადამიანი, ან არის ორგანიზაცია, რომელიც ღებულობს და უცხოეთის ქვეყნებიდან დაფინანსებას, ეს ადამიანი ცხადდება უცხო ქვეყნის აგენტად, აი ესაა რუსული კანონი, რუსეთში მოქმედი კანონი, აი ეს უნდა ვთქვათ, რუსეთში მოქმედი კანონი ასეთია, თუ ადამიანი ან ორგანიზაცია ფინანსდება უცხოეთიდან, მაშინ რუსეთის კანონმდებლობით ეს ადამიანი ცხადდება უცხოეთის აგენტად. და ამის მერე რა ხდება? ამის მერე ხდება ის მთავარი, რაც მათ უნდათ, რომ ტელევიზიით გამოდის ეს კაცი, რადიოთი გამოდის ეს კაცი, თუ გაზეთში იწერება, აი ტელევიზორში როზის ის კაცი ქვევით უნდა იყოს წარწერა მუდმივად, რომ ეს ადამიანი ვინც ლაპარაკობს, არის უცხო ქვეყნის აგენტი. რადიოში თუ გამოდის, უნდა გამეორდეს დასაწყისშიც, დასასრულშიც გადაცემის, რომ აი ადამიანი, რომელიც ლაპარაკობდა, არის უცხო ქვეყნის აგენტი. შეიძლება გადაცემის შუაშიც გამეორდეს.
გაზეთში თუ წერს ადამიანი, უნდა დაიწეროს, რომ ეს ადამიანი აღიარებულია უცხოეთის აგენტად. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რუსული კანონის არსის, სხვა არაფერი. ბევრად უფრო რთულია დასავლური კანონმდებლობა. იქ რამდენიმე მომენტია, იქ კანონმდებლობა ორად იყოფა. ჯერ ერთი იქ არის კანონმდებლობა, რომელიც ეხება ლობიზმს, რაც არამარტო სამარცხვინო არ არის, პირიქით შესაქებია. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ებრაელები, რომლებიც ცხოვრობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და არიან ან მოქალაქეები არიან, შეიძლება არც იყვნენ მოქალაქეები, მაგრამ ვთქვათ არიან მოქალაქეები ამერიკის შეერთებული შტატების. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ვართ ებრაელები, შესაბამისად ჩვენი ისტორიული სამშობლო არის ისრაელი და ჩვენ ხდებით ისრაელის ლობისტები. ანუ რეგისტრირდებიან სწორედ როგორც ისრაელის გავლენის ქვეშ მყოფნი ლობისტები. მე ეს ადამიანები მიდიან სენატში, კონგრესში, სახელმწიფო დეპარტამენტში და იძახიან, რომ აი გამოგვიყავი მაგალითად $900,000 ვაქცინა კოვიდის წინააღმდეგ, რომ ჩვენ წავიღოთ ისრაელში. და სხვათაშორის აძლევენ ამ ვაქცინას. შეიძლება მოითხოვონ ფული რაღაცა განათლებისთვის, აძლევენ ამ თანხას. არის მეორე ტიპის კანონმდებლობა დასავლეთში, სადაც საუბარია იმაზე, რომ არის მტრული ქვეყნები, მაგალითად ჩრდილოეთ კორეა ან ირანი, და თუ გაქ ამ მტრული ქვეყნების სია მოყვანილი იქიდან დაფინანსება, ესე იგი შენ ხარ უცხოური გავლენის ქვეშ ყოფია. იმიტომ ესე ანუ მტრული ქვეყნების სია. მაგრამ ამ სიაში არასოდეს მოკავშირეები არ შედიან. ანუ არ შეიძლება ამერიკის ან კანონში, ან საფრანგეთის ან გერმანიის კანონში სია როცა არის მოყვანილი ქვეყნების, არ შეიძლება იქ იყოს თვითონ ამერიკა, საფრანგეთი, ჰოლანდია, მოკავშირე ქვეყნები არ შეიძლება. ამიტომ ჩვენ კანონში კი ეს არ არის. ჩვენი კანონი ძირითადად სულ სამ პუნქტზე ფუძნება. ორი იყო და ეხა მესამე გაჩნდა. რა პუნქტებია ეს? პუნქტი პირველი, რომ ჩვენ გვინდა გამჭვირვალეობა დაფინანსების, რაც სწორია და რასაც არავინ არ უარყოფს, რომ გამჭვირვალობა საჭიროა, თუმცა ჩემი აზრით ამ გამჭვირვალობის მიღწევა ისედაც ჯერ ესერთი შეიძლება. ჩვენ გვაქვს კანონი ფინანსური პოლიციის შესახებ, უშროების სამსახურის შესახებ, სუსის შესახებ, უამრავი სხვა კანონები, რომლებიც ამ გამჭვირვალობას უზრუნველყოფენ, მაგრამ კაი, არ არის საკმარისი, კი ბატონო, ახალი კანონი. ეს შეგვეძლო ჩაგვეწერა ჩვენ თქვა დეკლარაციის შესახებ კანონმდებლობაში. რო გვინდა გამჭვირვალობა. მაგრამ ახლა უკვე კანონი მიიღებული. ხო, ან NGO-ების შესახებ კანონმდებლობაში. მეორე, რასაც ჩვენ არ ვამბობთ, მაგრამ გულისხმობთ, რომ არის NGO-ები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ინდივიდუალურად პოლიტიკური პარტიებია და ჩემი აზრით, პოლიტიკური პარტიების კანონში უნდა ჩაგვეწერა ეს, რომ ისინი ჩაითვალოს პოლიტიკურ პარტიებად და არა NGO-ებად და ყველაფერი უცებ დაალაგდებოდა და ესეთი სულ 15 ორგანიზაციაა. მეორე პუნქტი ამ კანონის არის, რომ ჩვენს გვინდა, რომ რეესტრი შედგეს და ამ რეესტრში ჩაიწეროს, რომ აი ესენი არიან უცხოეთის გავლენის ქვეშ. ამ პუნქტმა გამოიწვია ყველა ეს დიდი პროტესტი, იმიტომ რომ თავად ხელისუფლება ამბობს, რომ 35000 ორგანიზაცია არასამთავრობო და აქედან 25000 არის უცხო დაფინანსებით და გამოდის ადამიანი, რომელიც მუშაობს პროგრამირების სფეროში და მას აფინანსებს UNESCO ლაბორატორიას და იძახის, რომ მე საერთოდ პროგრამისტი ვარ, მათემატიკოსი ვარ, რა კავშირი მაქვს უცხოეთის გავლენასთან და ანუ შეიტანეთ იმ კანონში ეს განმარტება, რომ ეს ეხება მარტო პოლიტიკურ ორგანიზაციებს და ბოლოს მესამე პუნქტი, რომელსაც არ გულისხმობდა კანონმდებელი, მაგრამ გაჩნდა, ეს არის ის, რომ ეხლა თავად ოპოზიციას მე ვგულისხმობ, თქვა მიხეილ სააკაშვილებს, მე ვგულისხმობ იქ სალომე სამადაშვილებს და კიდე ნიკა გვარამიებს, ამათ შეუძლიათ ეხლა რაღაც საჩივარი წერო ჩვენნაირ ხალხზე და მოხდება სავალდებულო განხილვა ამისი იუსტიციის სამინისტროში. აი ეს პუნქტებია. ეხლა მეორე პუნქტია, მთავარი პუნქტი, რომელსაც ოდირი ვერ მიიღებს და ეუთო ვერ მიიღებს, რატო? ჩვენ ვართ მოკავშირე ქვეყანა, ჩვენ ვართ კანდიდატი ევროკავშირის და შესაბამისად ჩვენ ამ კანონში უნდა ჩავწეროთ მაშინ, რომ ეს არ ეხება მოკავშირე ქვეყნებს. ეს კანონი არ ეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, არ ეხება ევროკავშირის წევრებს, ვისი კანდიდატი ჩვენ ვართ. აი აქ არის დილემა. ეხა ეს თუ რო ჩავწეროთ, რომ არ ეხება ამ დროს მთელი დაფინანსება სწორედ იმ ქვეყნებიდან მოდის და აი ამაშია მთელი პრობლემა, რომ ამას გეუბნებიან ისინი თავის მხრივ, ისინი სწორედ მართლები არიან, რომ თუ მოკავშირე ხარ, თუ სტრატეგიული მოკავშირე ხარ შეერთებული შტატების, თუ კანდიდატი ხარ, მაშინ უნდა ჩაწერო, რომ ეს არ ეხება შენ სტრატეგიულ მოკავშირეებს. არადა ფული იქიდან მოდის, ამას ვერ წერ.
ესე იგი, ამიტომ თქვი რომ სხვა გზით უნდა წავსულიყავით და ეხა ჩავარდით გამოვავითარებაში. აი ხა რა არის გამოსავალი ამ სიტუაციაში? არ ვიცი, მე ვერ გეტყვით, გამოსავალი არის ხელისუფლებამ უნდა იფიქროს. მე საერთოდ ამ საქმეს და ამ კაცს სხვანაირად უყურებ, გაიგეთ. ჩემი აზრით, აქ კანონში საერთოდ აღარაა საუბარი. რა თქმა უნდა, კანონში საქმე აღარაა. აქ ხდება ბევრად უფრო ღრმა პროცესი ჩვენთვის. ჩვენთვის აღარ მაინტერესებს ამერიკა, ევროპა. კიდევ ამბობ, ჩვენთვის, კაცო, ჩვენ ყავს შვილები და შვილიშვილები. მე კი გარდამეცვალა უკვე ვაჟი და მაგრამ ჩვენ ყავს შვილები და შვილიშვილები. ჩვენ და გვესმოდეს, აი ხა შენი შვილი რაღაცა რო არ მოწონს და კონფლიქტი რო იქნება ოჯახში და შენი შვილი არ ღებულობს რაღაც აზრს, რას აკეთებ შენ? ჯინაზე აკეთებ? არა, რა თქმა უნდა. აქ ამაზია, ამ კანონის გარეშე ჩვენ ვიცხოვრეთ 2000 წელი და კიდე ვიცხოვრობთ 2000 წელს. თუ ჩვენ გვინდათ უზარმაზარი უფსკრული გაჩნდა ჩვენსა და ახალგაზრდა თაობას შორის. მე ვთვლი რომ რა თუნდა ეხა ცოდნა ჩვენ ხო აქ ბავშვები არა, თვითონ ის დეპუტატები რომლებმაც ამ კანონის ხარდამჭერები, მარტო დეპუტატები არა, ჯერ ისეთი საზოგადოება ორად გაიყო. არის კანონის წრეები და არის კანონის მომხრეები. პირველი საკითხი. მეორე პრობლემა ისაა, რომ არც კანონის მომხრეებს და არც კანონის წრეების 80% ჩემი აზრით შეიძლება მე ვწდები. საერთოდ რა აქვს საკითხული ეს კანონი? უბრალოდ ერთმანეთთან ტრობა მიდის. მესამე რომ ამ ახალგაზრდა თაობას შეაცდინეს, არ შეაცდინეს, დაარწმუნეს, რომ ეს რუსული კანონი რა მნიშვნელობა აქვს. 10-დან 9 სტუდენტი არ უჭერს ამას ხარს. სკოლის მოსწავლეებიც მაღალი კლასის. 10-დან 9 სკოლის მოსწავლეები არ უჭერს ხარს. ეს არის ჩვენი მომავალი. რა გვინდა ჩვენ? თუ გვინდა გადავიმტეროთ ეს მომავალი, რაც არ არის ცო, არ უნდა გვინდოდეს. ესე იგი, ეს მომავალი თანაც ამ კანონით და ამ სიტუაციით კანონს თავი დაანებე, უკვე რაც შეიქმნა ვითარებით, ჩვენ უბიძგებთ ამ ჩვენ მომავალ თაობას, რომ გინდა თუ არა, იქით გადაიხარონ, სადაც არის მიშა, სადაც არის გრიშა, სადაც ვინ არიან ეგენი, ეს ვაშაძე, ლომჯარია, სამადაშვილი, უკვე აღარც ვიცი მათი სახელები, სააკაშვილების განშტოებები. ჩვენ უბიძგებთ ახალგაზრდა თაობას, რომ იქით გადაიხარონ, ეს სწორია. ჩემი აზრით ეს არასწორია, არამართებული, არ არის კარგი. ეს ახალგაზრდა თაობა დღეს დააკვირდით, მე რამ სიამოვნებს, რომ აი ცოტა ხნის წინ კიდე აქცია იყო, ვიღაცა მივიდა სააკაშვილის დროში და წაართვეს ეს დროშა და გატეხეს. ანუ ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც იქ დგას, არ არის სააკაშვილის ტი, მაგრამ ამ ქმედებებით ჩვენ იმათ იქით უბიძგებთ, რატო ვაკეთებთ ამას, რომ ხელოვნურად სააკაშვილს, რომელსაც საერთოდ არ აქვს პროცენტები, დაუწეროთ პროცენტები. არ გჩება შტაბეშტილება, რომ აი ამ კანონით და მთელი ამ პროცესით, ამ ქმედებებით ხდება რა, რომ არის ქვეყანაში მარტო ორი ძალა, ქართული ოცნება და სააკაშვილი. აი არ გჩება შტაბეშტილება. და არ გჩება შტაბეშტილება, რომ ეს კანონი ამ ფორმით, ამ დროს სწორედ იმითო იყო ინიცირებული, რომ ზუსტად ამ როსააკაშვილს 25% დაუწერო. ეს შტაბეშტილება დარჩენილიყო და აი ანუ ხდება ამ მრჩევლის მობილიზაცია ამ ორ პოლუსზე. ხო, მაგრამ ყველაზე ცუდი რაც ხდება, ხდება ის, რომ კარგავთ მომავალ თაობას არასასიკეთოდ ჩვენთვის, ჩვენი არასწორი ხალხის, არასწორი, არამართალი ხალხის სააკაშვილების სასიკეთოდ ვკარგავთ ჩვენს მომავალ თაობებს და რა გვინდა ეს ჩვენ? მე არ მესმის. ზარია და კი ბატონო, უპასუხო. საღამოშობისა პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. აა, ბატონო და საღამოშობისა მოგესალმებით. გამარჯობათ. მოგესალმებით. რა მიკვიშით ის? რა? რა არის ელგავიჩი ციხეში, რატომ არ გადაიყვანეს სააკაშვილი? ლამის ბოდიში და ფარდელი გახსნა საავადმყოფოში. რასე ფერებიან მაინც ელგავიჩი? რაღაც ეჭებია მას. სწორი ეჭვებია, სწორი, სწორი ეჭვებია. ძალიან სწორი ეჭვებია. აბა, ეხლა აი ჩვენ ადამიანები ვართ, ხო, ვაზროვნებთ. ღმერთმა გონება მოგცა, ხო? გონება რატომ მოგცა ღმერთმა? დაგვავალდებულა რომ ვიაზროვნოთ, ეხლა. ნუ დააკვირდით. მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში. აბსოლუტურად განადგურებული და მკვდარი იყო სააკაშვილი და მისი მოძრაობა არ არსებობდა. გააცოცხლეს კოჰაბიტაციით. მერე გააცოცხლეთ ხიდაშელებით, ბერძენიშვილებით, მერე იქ მარგველაშვილი პრეზიდენტი გახდა, ეხლა კიდე, ეხლა კიდე, ეხლა იქამდე გააკეთეს, რომ ახალგაზრდობას უბიძგებენ, რომ იქით წავიდეს. აი ეს არ მესმის ბატონო. ანუ ჩვენ რა გვინდა, მომავალი თაობა თლიანად წავიდეს იქით? ჩვენ რაღა გვინდა? ჩვენ პოლიტიკაში მომავალი თაობის გამოვა. კი, მაგრამ თუ მომავალი თაობა იქით წავიდა, ჩვენ საერთოდ წავიდეთ და ანუ რა ხდება? გადაბარება ხდება ხელისუფლების?
გადაცემა ხდება ძალაუფლების ეხლა თუ არა 5 წლის მერე რა პროცესი მიდის არა აქ ეჭვებია ეთქვა კაცმა ბევრი ეჭვებია და უნდა იმიგროს თვითონ საზოგადოებამ მე მიმაჩნია რომ ეს ქმედებები ძალიან ცუდი ქმედებებია ის გვაკარგინებს ჩვენს მომავალ თაობას და გვაკარგინებს საქართველოს სააკაშვილების სასარგებლოდ და რატო ხდება ეს განზრა ხდება გამიზნულად არაგამიზნულად სისულელით თვითონმა ადამიანმა ჯერ არაფერი მტკიცებულება რა თვითონ უნდა გასცეს პასუხი ქართულმა უცნებამ ჩემი აზრით უნდა მოიმოქმედოს ხელისუფლებამ რაღაცა თუ არა და ჩვენ ვაპირებთ უკვე თქვი მე არ ვაპირებ ლოდინს უახლოეს პერიოდში მოხდება ეს 2-3 კვირაში 4 კვირაში მთელი კონსერვატიული ფრონტი გაერთიანდება ერთიან ფრონტად საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ირგვლივ და ერთიანი ფრონტი ჩვენ მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას და ჩვენ დაგვიჭერეთ ხალხი ჩვენ მართალი ხალხი ვართ კაცო არასოდეს არავინ არ მოგვიტყუებია და ამ ქვეყნის მოღალატეები არასოდეს არ ყოფილვარ ჩვენ დაგვიჭერეთ ხარი და ეს მთელი ეს კომედია აღარ იარსებებს სარია ის გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ საღამოშტობის იქით რა ეს კანონი რო არ ყოფილიყო მისმენთ დიახ დიახ მისმენთ რა თქმა უნდა მისმენთ დიახ დიახ მისმენთ გისმენთ ისაუბრეთ გისმენთ იქით რა ეს კანონი რო არ ყოფილიყო მას მოიქონებდნენ რაღაცას ეს ოპოზიცია დესტრუქციული ოპოზიცია თელ დასავლეთი და ახლა ჩვენ თავრობას თავზე და რა დღეს შეაყენებენ თქვენ მოუსმინეთ თუ არა ესონეთის ოპოზიციას რა შეუძლებოდა თავის პრემიერ-მინისტრს და მე მიყვირს თქვენ სადიდებით როცა გომოსექსუალი ელჩები ჩამოვიდნენ და როგორი ხცეოდნენ და თქვენ კონსერვატორული ძალები ხმარა მოგიღიათ და ეხლა აკრიტიკებ თავობას რომელმაც ყოჩაკ ძალიან ნორმალურ და სწორი პოზიცია დაიჭირა და გამე ვიგრძენი რომ მე ვცხოვრობ და მოუკიდებელ ქვეყანაში და კარს პრინციპული ხელისუფლება ესე იგი კეთილი ნუ ძალიან ადვილი ამ კითხვებზე პასუხი გასაგებია რომ ქართული ოცნების მომხრეები არის თავისით რეკავენ თუ არა მაგრამ ხალბატონო მეც გაძლევთ პუნქტებად პასუხს რაც თქვენ ისაუბრეთ პირველი აქ მთავარი კანონი არაა და თქვენ მე ვატყობ რომ ამის გაგება არ გსურთ აქ მთავარია ახალგაზრდა თაობა რომელსაც ჩვენ ვკარგავთ მთელი ახალგაზრდობა ხდება სწორედ იმ სააკაშვილების მომხრე რომელიც თქვენ არ მოგწონთ კანონზე კი არ ვლაპარაკობთ ახალგაზრდა თაობის დაკარგვაზე და ეს გააცნობიერეთ. მეორე. ქალბატონო, ჰომოსექსუალიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩვენ ჩავერთეთ 15 წლის წინ, 18 წლის წინ. და დარწმუნებული ვარ, როცა ჩვენ იქ ვიბრძოდით ამის წინააღმდეგ, თქვენ იქ არ ბრძანდებოდით. თქვენ სახლში იჯექით და ყავასვავდით. და ჩვენ ეგ ბრძოლა უკვე გავიარეთ. და ეხლა ჰომოსექსუალი თუ რაღაცა მინისტრი ჯერ ესეთი იქ არ იყო ჰომოსექსუალი მინისტრები, ერთი ვიღაცა იყო ჰომოსექსუალი, რომელიც ტელევიზიით ჩაერთო. არა, არა, კომიტეტის თავმჯდომარე იყო. ნუ არ ტელევიზიით ჩაერთო თუ ფიზიკურად იქ იყო. ფიზიკურად იყო. და ჩვენ რა უნდა ვისულიყავი და გვეცემა თუ რა უნდა გვეკნა. აი, წინადადება რა არის ამ ქალბატონის? თქვენ სად იყავით კონსერვატივ და რა უნდა ეკნა კონსერვატიულ ძალებს? მივსულიყავით და ეს ერთი ვიღაცა ჰომოსექსუალი ხელის გასვრაც არ შეიძლება რა გაგველახა თუ რა უნდა გაგვეკეთებინა? რა უნდა გაგვეკეთებინა და საერთოდ ეხა ჰომოსექსუალ ვიღაც მინისტრია ლაპარაკი? აი ამდენ სისულელის მოსმენა როგორ შეიძლება ეხლა? ნუ არ მინდოდა ამის თქმა რა. ლაპარაკი იმაზე რომ ახალგაზრდა თაობა იკარგება, მიდის სააკაშვილების ხარეს და პასუხს რას მაძლევენ, რომ თქვენ სად იყავით, როცა ვიღაცა ასე მილიონი ჰომოსექსუალი ხან ჩამოვა, ხან წავა და თქვენი აზრით ჩვენ რა უნდა ვქნა? აეროპორტებში აეროპორტებში ვიდგეთ პლაკატებით, რომ ნუ ჩამოდიხართ და ნუ მიდიხართ თუ რა? თქვენ მოგიწოდებთ ქალბატონო, რომ ადგეთ, გაინძრეთ, წაბრძანდეთ აეროპორტში, დადგეთ პლაკატით, რომ ნუ ჩამოხვალთ ჰომოსექსუალი. და თქვენ მოგიწოდებთ, რომ მისულიყავით იმ მინისტრთან და გეთქვა აქ რატო გეხარ. ეს რო ჩამოვიდა, ეს ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ეს ახალგაზრდები რომ მიშასკენ მიდის, ვისი ბრალია? რითი ხართ ამაყი? ამაყი ხართ იმით, რომ 10000-ობით, 50000-ზე 1000-ზე მეტი ახალგაზრდა მიშასკენ იხრება, ამით ხართ ამაყი? თუ ამაყი ხართ იმით, რომ ამხელა აქციები მოხდა? თუ იმით ხართ ამაყი, რომ ეს ჰომოსექსუალი მინისტრი რო ჩამოვიდა, ქართული ოცნების ბრალი არ არის? აქამდე ხარ ჩამოდიოდა. ამაყი რითი ხართ?
გარდა ამის ერთი კითხვა მაქვს, კაცო. აი ამას რომ მეუბნებით, ამას რომ კადრულობთ საერთოდ, ნუ აი არ მინდოდა რომ გაოცებული ვარ უბრალოდ. კაცო, 100,000 ხელმოწერა შევაგროვეთ 2000, მე მგონი 12 წელი იყო თუ 11. თუ 12. 250,000 ხელმოწერა შევაგროვეთ 2000, მე მგონი 13 წელს. ეხა წლები აღარ მახსოვს. Da vitkhovdit kartuli otsnebisgan ro sheitane kanonshi homoseksualizmis propagandis agzalva kartuli otsneba ari qo amaze qolaperze uari ro tkva amas chven rogor kadrebt saertot kartuli otsneba iqo amaze ro tkva uari kartulma otsnebam gvitkhra chven ekhla ro meo amarchevnebis mere ekhla ki ara tu egeti vashkatsebi eran miigona ekhla agzalon homoseksualizmis propaganda rato agzalaven არაო, ამირჩიეთო და მე რა აგზალავ. არაფერს არ აგზალავს მერეც. ეს მორიგით ყუილია. და გარდა ამისა, ძეთ აი რა შეეხება იმას, სხვა თემაზე მინდა დასაუბარი, მაგრამ მოდი ეს გავაგრძელოთ. რა შეეხება მხარდაჭერას, ვინ ვის უჭერს მხარს და რატო უჭერს და როგორ უჭერს? მე მგონი ქართული ოცნების ზოგიერთ მხარდამჭერს აქვს ესეთი წარმოდგენა, რომ ყველა დანარჩენი სხვა პარტია უნდა ემსახურებოდეს ქართული ოცნების ინტერესებს და ქართული ოცნების კეთილდღეობას და მის მარადიულ დარჩენას ხელისუფლებაში და მე მინდა აი ამ ნაწილს ქართული ოცნების მხარდამჭერების ამ ნაწილს უბრალოდ შევახსენო რომ ოპოზიციური პარტიის ფუნქცია არ არის ის რომ ყველაფერი რასაც აკეთებს ხელისუფლება იყოს ტაშის დაკვრის საგანი და მე ყოველს მინდა მოუწოდო რომ რაღაცნაირად მეტი სიფხიზლისკენ და გონიერებისკენ მეტი სიბრძნისკენ და სიბრძნისკენაც რა თქმა უნდა იმიტომ რომ არ შეიძლება მეგობრებო მე მახსენდება სააკაშვილის მართლობის რაღაცა ერთი პერიოდი იყო ერთი რამდენიმე წელი ცით როგორი თქვენ როგორ ბედავთ ამაზე ამის თქმას? თქვენ სადა გაქვთ სინდისიდან? აბა თქვენ არ როგორ ბედავთ სააკაშვილზე და ამ რეფორმატორებზე ამის თქმას და ნუ არ ვიცი, ამის ჩაქოლავდნენ კრიტიკისთვის და მე რაც გააკეთა ამ თქვენმა ესეთმა აღზნებულმა დამოკიდებულებამ რომ და დაგეცვათ ის რეჟიმი, ძალიან კარგად ვნახეთ. და მართალია ეს ხელისუფლება არ არის ის თავისი სტილით ჩინაარსი და ბევრი ფაქტორით განსხვავდება იმისგან, მაგრამ ბევრი მსგავსებაც არის და მოდი ახლა ამაზე ვილაპარაკოთ ამ მსგავსებაზე. რა თუ იმას იმ ხელისუფლებას არ ესმოდა რა არის პოლიტიკური პლურალიზმი და მრავალპარტიულობა და ის იმიტაციას მაინც ქმნიდა ხო ამისი რომ არიან ვითომ სხვადასხვა ნისი სატელიტი ოპოზიციური პარტია ეს ხელისუფლება მეგობრებო პირდაპირ გეუბნებათ რომ მე არავინ არ მინდა მხოლოდ უნდა ვიყო მე და ეგეთი რამე მე მახსოვს კომუნისტური პარტია იძახდა რომ მარტო მე უნდა ვიყო კი მე არავინ არ მინდა მე უნდა ვიყო არა ეხლა ესენი ამბობენ ასე რომ კომპარტიისგან განსხვავდებიან მარტო ჩვენ ვიქნებით და მიშა მეტი არავინ არ იქნება ეს მიშა 12 წელი ვერ მოვიშორეთ 12 წელი ქართული ოცნება გვიხსნის რომ მიშა უნდა იყოს. და ეხა ნახეთ. აი ეხა ეს ქალბატონი რო რეკავს, აი მე მინდა რომ დაუფიქდეს თავის გულში ჩაიხედოს, ნუ ეხა 12 წელი ქართული ოცნება გვიხსნის რომ გინდა თუ არა მიშა უნდა იყოს. ჯერ გვიხსნიდა რომ კოჰაბიტაციით უნდა იყოს, მერე გამოდიოდა პარლამენტის თავმჯდომარე იყო ქართული ოცნების არჩეული პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი იძახდა რომ უნდა გადავარჩინოთ ნაციონალური მოძრაობა მიშა. მერე იყო პრეზიდენტი მარგველაშ რომელიც იზახდა რომ უნდა გადავარჩინოთ, გადავარჩინოთ. ეხლა მთელი ახალგაზრდა თაობას აძლევენ მიშას. უბიძგებენ ახალგაზრდებს რომ წადი მიშასკენ. და აი ამას ქალბატონო, ეხლა თქვენი გონება ვერ ხდება? რომ უბიძგებენ, ანუ თქვენ თქვენი მომავალი, თქვენი შვილიშვილები არ გეწოდებათ, რომ ამ ახალგაზრდა თაობას ამდენი 10,000 კაცს ეუბნებიან რომ წადი მიშასკენ? ანუ მე არ მესმის, ესე იგი საკუთარ შვილიშვილების ბედი არ გაწუხებთ? გაოცებული ვარ ეხა ამითი, ნუ. იგივე მოცემულობაში ვცხოვრობ 12 წელი გვესმის, რომ მიშა უნდა იყოს და მიშა უნდა იყოს მეორე. პირველი უნდა იყოს ქართული ოცნება და მეორე უნდა იყოს მიშა. და კიდე ვერ გაიგო თქვენ, ვერ ჩაწვდით კაცო, რომ არაფერ კანონზე ლაპა, კანონი უკვე დიდი ხანია მიღებულია. ვეტო დაძლეურე კანონზე საერთოდ აღარაა ლაპარაკი, მიღებულია ეს კანონი. რას ვერ იგებთ? მთელი ეს კანონი და ყველაფერი ამის ირგვლივ. ჩემი საზრით
გონივრულეჩს იწვევს, რომ ეს ყველაფერი მარტო იმითო გაკეთდა, რომ ისე ვიყოს მარტო ქართული ოცნება და მარტო მიშა. და მიშა რომ საერთოდ მკვდარი იყო, აი ახლა ნახე რამდენი ახალგაზრდა უჭერს ხარს მიშას. მიშას უნდა მისცენ ახალგაზრდები, რომ ხმები აიღოს. აი ამას ვერ გებულობთ. და არასდროს არ ყოფილა ასეთი მობილიზაცია, რომ ამდენი ათასი ახალგაზრდა უკვე რეგისტრირდება დამკვირვებლებად საარჩევნო კომისიებში და მიდის და მომზადება ტრეინინგები ამ ახალგაზრდობის დასაცემ. ეს განა ქართული ოცნების გონივრული პოლიტიკის შედეგი იყო. ან აი რა საინტერესო რამეა, ნახეთ, ხელისუფლებას ევალება ქვეყანაში სტაბილურობის შენარჩუნება, ხო სწორია? არც ერთი კანონი, თუნდაც ძალიან კარგი კანონი იყოს და გინდოდეს ამ ძალიან კარგი კანონის მიღება. არც ერთ კანონს არ უნდა შეარყევინო შენი სახელმწიფოს ფუნდამენტი და არ უნდა გამოიწვიო საზოგადოებაში ესეთი ხიჩატეხილობა, ესეთი დიდი რადიკალიზმი, ესეთი პოლარიზაცია, რასაც ახლა ჩვენ თვალს ვადევნებ და პლუს ყველაზე მნიშვნელოვანი, არ უნდა გადაიმტერო მთელი სამყარო. აი მთელი ოსტატობა, მთელი დიპლომატია, ნებისმიერი პატრიოტული ხელისუფლების. მდგომარეობს იმაში, რომ თან შენი ეროვნული საქმე აკეთო, თან შენი სახელმწიფოებრიობა დაიცვა და თან ტრათ არ გადაიკიდო მთელი დანარჩენი სამყარო. შენ სამეზობლოში თუ უფრო ფართო მასშტაბი. კაცო, მარტივი რამე ვთქვა, აი ყველაზე უბრალო რაღაცა, არ იყო ეს კანონი. მოუკვდით. ეხა გაჩნდა კანონი, მიღებული, რა შეიცვალა? აი რა შეიცვალა ჩემთვის, შენთვის რა შეიცვალა? არ იყო კანონი, დღეს არის. რა შეიცვლება სამითვის მერე? მე გეუბნები, არაფერი. ეს კანონი გინდყოფილა, გინდა რა, არაფერი არ შეიცვლება სამითვის მერე. არჩევნები არის 5 თვეში, არაფერი არ შეიცვლება ამ 5 თვეში ეს კანონი არის თუ არა. ქალბატონი, რა მე ამაყივა რითი? რითი ხარ ამაყი? ეს კანონი აბსოლუტურად არაფერს არ შეცვლის უახლოეს პერიოდში. არავისთვის. რითი ხართ ამახი? აქ ხდება მარტივი რაღაცა. გათამაშებულია მთელი უზარმაზარი სპექტაკლი, რომლის შედეგად ქართული ოცნება მოგვევლინდა ეროვნულ ძალად, ერთადერთ ეროვნულ ძალად და ასევე ბოროტი ოპოზიცია სააკაშვილი, რაც ისედაც ვიცოდით და მხოლოდ ეს ორი ძალა უნდა აღმოჩნდეს პარლამენტში. და მორიგჯერ გვეყოლება კეთილი ეროვნული და ბოროტი არაეროვნული. და შემდეგი 4 წელი ისევ ეს თამაში იქნება. ანუ და ქვეყანა სად მიდის? ოღონდ ეს ყველაფერი ხდება ახალგაზრდა თაობის დაკარგვის ხარჯზე. ჩვენ კარგავთ ახალგაზრდა თაობას ამის ხარჯზე. გავა კიდე 4 თუ 8 წელი მოვა ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც იქნება უკვე მიშისტი თავისი. და რატო ფიქრობთ, რომ ახალგაზრდა თაობა გადა? იმიტომ რომ საკმაოდ უჭკიანი ახალგაზრდები ყავს და ის რაც მაშინ ხდებოდა. იმიტომ რომ იქით დგანან და იმ მიტინგებში ისინი ერევიან და ყველგან იქ ტრიალებენ მარტო ისინი და ნელ-ნელა ვინ არის ამ მიტინგებზე სიტყვით გამოსულელი? ლაშა ბუღაძე. და მათი გმირე, კეთილ გმირებად გვევლინებიან, სრულიად არაკეთილი ადამიანები. ნუ თუ თქვენ ვერ ხვდებით, რომ არის ახალგაზრდა თაობა, ეს არის 10,000 კი არა და 20. აქ უზარმაზარი რაოდენობა 10-დან 9 სტუდენტი, რომლებიც არიან გულწრფელი წესიერი ბავშვები, უყვართ ქვეყანა და მათ შორის ლიდერებად გლები, რომლებიც არიან ცხვრის ქურქში გახვეულები, აი ბუღაძეები და ეგეთი ხალხი, რბილი ტონით რო ლაპარაკობენ, კეთილ გმირებად წარმოჩინდებიან. ვილაპარაკოს ისე რბილი ტონით, პირიქით ჩხუბობენ და არიან ერთთან. ჩხუბობენ, ეხლა რა ჩხუბი მაგათ შეუძლიათ, მაგრამ მე გიხსნი რომ ეს გლები როგორ აბა ეხლა რა ჩხუბობენ, ეხლა ბუღაძე გამოდის, ვითომ ძალიან ისეთი ჭკვიანური, ვითომ ინტელიგენტური საუბრით რაღაც საუბრობს. სუსისულელია რასაც ლაპარაკობს იქ და ესენი გვევლინებიან ჩვენ ახლა როგორც იმაში ცხრები, ამ დროს არის ამ გლები. და ესენი ხდებიან ლიდერები იმ ახალგაზრდა თაობის და კეთილი გმირები ხდებიან და ამის ყველაფრის თანამონაწილე არის ქართული ოცნება. და გეუბნები რომ გავა 4, 6, 8 წელი და ეს თაობა ახალგაზრდა ბოლო-ბოლო ხელისუფლება მათ ხელში გადავა და საქართველოს სწორედ იქ აღმოჩნდება, სადაც ვითომ არ უნდა ქართულ ოცნებას. აი გახსოვთ ჩვენ როცა აი ამის მიხედვით რა, ნუ თუ ესეთი ძნელია ახლა ამას ძალიან ბევრი გონიერება ჭირდება, ძალიან ბევრი ფიქრი უნდა, აი ეგეთ მარტივი რაღაცა რო დაინახო? გისმენთ? ყველაზე მეტად რაც არის თვალში საცემი და წეღანაც ვამბობდი რომ გასხავება და ეს რაღაც გადაკვეთის წერტილები ოცნების და აი ამ მისი თავარი ოპოზიციური ძალის როგორც თვითონ ამბობს.
დღეს რას უყურებთ? ერთი უკრავს პლაკატს მოღალატეებო, აი დღევანდელი დღის თემაც ეგ არის, ხო, ერთ-ერთი თემა. მეორე უკრავს პლაკატს თქვენ აგენტებო 84 წლია იმას ხდებიან აეროპორტში და მოღალატე, მერე ესენი მოვლენ, წამოვლენ და ამას გაუკრავენ პლაკატებს სახთან თუ სამსახურთან გამყიდველო და სამშობლოს მოღალატე და ეს პროცესი შედის ძალიან სახიფათო, ძალიან ძიმე ფაზაში. შენ შენ გეკითხები ირმა, მაგრამ მე მინდა რომ ის კალბატონი რო რეკავს, იმან მოისმინოს კარგად. 12 წლის წინ როცა ჩვენ დავამარცხეთ სააკაშვილი, ჩვენ დავამარცხეთ ქართველმა ხალხმა. ვინმე გაბედავდა სააკაშვილის მომხრეებისგან, რომ ვინმესთვის მოღალატე დაეძახებინა? ან ვინმე გაბედავდა, რომ აეროპორტში ვიღაცას დახვდეს? ეს რომ დღეს რო ხდება, რომ ხალხი, რომელმაც გაყიდა კოდორი, გაყიდა ახალგორი, გაყიდა ეს ქვეყანა, ეხლა რომ ვიღაცაები გამოდიან და მოღალატეს ხვებს ეძახიან, ეს მე ვარ დამნაშავე თუ ქართული ოცნება? აი მე მინდა იმ კალბატონს კითხოს, ვისი დანაშაული ეს, ვისი ბრალია? ხო, მაგრამ მე იცით რა არ მომწონს, აი კარგი ისინი აკეთებენ ამას, ის ცუდი ამას აკეთებს. იგივე თი პასუხობია. მაგრამ მე ხო იგივე სტილით არ უნდა ვუპასუხო, არა, მე ხო სხვა რაღაცა უნდა შევთავაზო, საზოგადოებასაც, ოპონენტსაც და მტერსაც. აგრესია, აგრესია შეიძლება ერთი და იგივე ხელწერით იყოს ეს ისა. არა, ტროლები, ბოტები, ეს არის ერთადერთი გზა, ეს არის ერთადერთი გზა, რომ ორიგჯერ მოატყუო ხალხი და უთხრო სხვა არჩევანი არა აქვს, ერთადერთი. კი. იმიტომ რომ სინამდვილეში რო ვთქვა, რომ არაფერი ხელისუფლებას არ გაუკეთებია, ტყუილია და ოპოზიციონრობა არნიშნავს, რომ ყველაფერს ხაზი გადაუსვა, მაგრამ რადიკალური რაღაცა გრანდიოზული ცვლილებები ჩვენ ქვეყანაში არ მომხდარა. და ამას ვერ მალავს ეს ხელისუფლება. არაფერი გრანდიოზული, რადიკალური არც ერთი მიმართულებით არ გაუკეთებია და ეხლა რო ამბობენ, აი აფხაზეთი, ნუ ეხლა ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა, ანუ ვისაც ესმის რა არის სოხუმი და რა არის სოხუმის პრობლემა და რა არის ცხინვალის პრობლემა, მას ესმის რომ ესეთი რამე რო ჩვენ აი ახლა ერთ სახელმწიფოდ გავერთიანდებით, საერთოდ აღარ არსებობს. მან სულ სხვა გამოსავალი, სხვა მოდელები, სხვა სქემებია საჭირო. ესე თუ ადამიანებს, ესე იგი ახლა არესმით, მე მოქალაქეებს, ჩვენი მოქალაქეები, ნუ თუ ვერ ხვდებიან, აბსოლუტურად შეუძლებელია რომ აფხაზეთი გახდეს საქართველოს ავტონომიური რესპუბლიკა და ოსეთი გახდეს საქართველოს ავტონომიური ოლქი. ეს არის სრული ბოდვა. მეც გეტყვით, ამას თუ ვინმე ამბობს, იდიოტია უბრალოდ. ეგეთი რამე შეუძლებელია. ესე იგი სხვა მოდელებზია საუბარი და აი ესე ხე 30, ანუ მე რას ვამბობ, რეალურად არც ერთი მიმართულებით არაფერი წინსვლა გრანდიოზული არ აქვს, რაღაცა გაკეთდა, მაგრამ არაფერი გრანდიოზული. და ერთადერთი რაც გვესმის 12 წელი, ჩვენ გვესმის მხოლოდ ერთი რამ, რომ ქართული ოცნება გვეუბნება, მე თუ არ ვიქნები, იქნება მიშა там თელი საქართველოს დაშინებულია ამიშათ. და თან ეს ხდება, ნახეთ როგორი ის არის. ეს ხდება ყოველი არჩევნების წინ და ერთი და იგივე ჟანრში ჩვენ კარგები, ისინი ბოროტები, მწამებლები, მკვლელები და არ ვიცი კიდე რა. ეხლაც და აი მე კიდევ ამბობ, ეხა არავის შეურაცხყოფა არ მინდა, მაგრამ თუ ადამიანი არის ეგეთი, რომლის გონება ამას ვერ მიხვდა, ну ესე იგი მისი აზროვნების დონე იმდენად დაბალია და იმდენად პრიმიტიულია, რომ ამ ადამიანმა საერთოდ ჯობია დაანებოს ცხოვრებას თავი. მე მოუწოდებ ყველას, რომ გონება ღმერთმა იმიტომ მოგცა, რომ გავაძრიო ეს გონება, აუცილებელი რომ ამუშაო. ყველას უნდა ესმოდეს ერთი რამე, რომ არ არის ეს ქვეყანა ესეთი, რომ მარტო არის ქართული ოცნება, კარგი და ბოროტი მიშა და თუ არ იქნა ქართული ოცნება, მორჩა, დავიღუპე ჩვენ. ჩვენერი ხალხიც არსებობს, ჩვენც ვარსებობთ და ბევრად მეტი, არა ნაკლები კი არა, მეტი რა ნაბრძოლი გვაქვს ამ ქვეყნისთვის და მეტი წვლილი გვაქვს შეტანილი, კაცო. არასოდეს არ მithkovs ესეთი რამეები, მაგრამ ჩვენ რა არა ვეთერი წვლილი არ შეგვიტანია ამ ცხოვრების წარსულში ან აწყოში ან მომავალში, რა არის ეს ახლა? მე არ ვიცი, უამრავი ხალხია ვინც იბრძოლა, ვინც ამ ქვეყნისთვის თავი გაწერა, ვის ხედავთ ახლა ამ ქართულ ოცნებაში, ამ ხალხს გამაგებინეთ ვის? ხო ეთყობა კი ბატონო, მე არავინ არა ვარ, არაფერს არ წარმოვადგენთ, სარიელი ადგილი ვარ, არ არის პრობლემა. უამრავი ხალხია, რომელმაც თავი დადო ამ ქვეყნისთვის, ათასობით კაცია, რომელს ხედავთ მათგან, რომელიც ახლა ქართულ ოცნებაში არ არის.
Cartul ăsta ne bașiare, halchi, ot atidan schrah, oi la zeveruit, oi mara, atidan ruat schrah, ats, sert tot heli argaun zreve, arts oticelistin, arts ozdaticelistin, arts aticelistin, arts huticelistin, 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 ce unde moțcăde tamazrul canoni mirebulia da dasrulebulia ese ambau ჩვენ არ ვლაპარაკობთ კანონზე ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე რომ ჩვენ კარგავთ მომავალ თაობას და ჩვენ ვლაპარაკობთ იმას რომ ამ თაობას კარგავთ სააკაშვილის სასარგებლოდ ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე რომ ძალიან ცუდი ხალხი რომელიც სინამდვილეში მგელია ცხვარის ქულში გვევლინება და ხდება ლიდერი და ვითომ კეთილი გმირი ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე რომ ეს ყველაფერი ხდება გააზრებულად ყველა არჩევნების წინ და საბოლოო ჯამში ქართული ოცნება ერთი და იგივე ამოცანას ახორციელებს უკვე 10 თუ 12 წელია რომ მარტო მე უნდა ვიყო ქართული ოცნება და კარგი და ცუდი ნიშა მეტი არაფერი არ იცვლება და აი ამას უნდა მოერიოს ბოლოს და ბოლოს ჩვენი საზოგადოება დიდი მადლობა დიდი მადლობა და ჩვენ ცოტა დრო გვაქვს კაბატონო ირმა და მაინტერესებს თქვენი თუ შეიძლება იმიტომ რომ ვთხოვ ოპერატორს გაგვიგრძელოს საუბარი. არა, ბრიუსელის თემაზე მეკითხება, რა შეხვედრები იყო და ეხა ვინაიდან გადაცემა მთავრდება, მოკლედ ვიტყვირო. ჩვენ მე პირადად ვიყავი ბრიუსელში 24-დან 28 მაისის ჩათვლით და იქ მთავარი თემა იყო ჩვენს პარტიასთან დაკავშირებული საკითხი, მოგეხსენებათ ჩვენ უკანონო წაგვართვეს, აი თქვენმა ქალბატონო თქვენმა საამაყო ქართულმა ოცნებამ. კომისიის წევრები ყველა დონის საარჩევნო სისტემაში, საუბნო საოლქო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ერთი პარტიის წინააღმდეგ, ჩვენი პარტიის წინააღმდეგ შეცვალეს, უკანონო ჩანაწერი გააკეთეს კანონმდებლობაში და წაგვართვეს ეს საარჩევნო კომისიის წევრები და გადასცეს თავისი ინტერესების გამტარებელ ჯგუფს პარლამენტში. Ai სწორედ ეს საკითხი და თემა რომ 2024 წლის არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ სამართლიან თანაბარ დემოკრატიულ გარემოში. Ai ამ თემის ირგვლივ იყო ჩემი ვიზიტი ბრიუსელში, თუმცა უნდა ითქვას რომ იქ საქართველოს შექმნილ პოლიტიკურ საკითხებზეც იყო საუბარი, მე მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ევროკომისიაში აღმოსავლეთ პარტნიორობის დირექტორატის ხელმძღვანელობას შევხვდი და ასევე შარლ მიშელის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის კაბინეტში მქონდა მნიშვნელოვანი შეხვედრები და ნუ ითქვა იქ რომ ეს ცალსახა არის რომ ეს არის ერთი პარტიის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული რაც ჩვენ პარტიასთან მიმართებაში ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ. აქვე უნდა ითქვას, რომ აი საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართეთ თუ არა, ხშირად გვისვამენ ხოლმე შეკითხვას. რა თქმა უნდა, მიმართეთ, ამაზეც იყო ბრიუსელში საუბარი, საკონსტიტუციო სასამართლოს, მაგრამ 4 წელია გასულია სადღაც ბნელოთახში გადაწყვეტილების გამოსატანად. აი ამ თემებზე მე ირმა ინაშვილი არ უნდა ვსაუბრობდე ნამდვილად, იმიტომ რომ 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში, მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ჩვენ 12 წლის მერე, მე ირმა ინაშვილს, დავით ახანმოურავს, ნინო რატიშვილს, სხვა ჩვენ მეგობრებს და თანამებრძოლებს, აი ამ თემებზე მოგვიწევდა საუბარი. ქართული ოცნება ამ 12 წლის მანძილზე ძალიან სამწუხაროა, მაგრამ იქცა პოლიტიკურ მტაცებლად. Mas არავინ და არაფერი არ უნდა ამ ქვეყანაში გარდა საკუთარი თავისა. Მაშინ ნახევარზე მეტი იგივე სააკაშვილის ყოფილი წევრები არიან გადმოსული. ქართულ მოწნებამ ჩამოგვართვა ჩვენ ყველა საარჩევნო კომისიის წევრი. ბაქვს ამის უფლება? საპარლამენტო პარტია ვარ. Mare ეს გააკეთა და აი ამას ვერ გებულობს კალბატონი რომელიც რეკავს და ეს ძალიან სამწუხაროა. Დიდი პატივისცემით მე მშვიდობებით. დიდი მადლობა. Ერიკი და დიდი მადლობა. ვერ ეხლა სხვა სტუმარი ყავს კალბატონის. Და სწორედ მინდა შაბათს ვიქნებით ისე სამწუხრის ნახევრიდან და მზად ვარ ყველა კითხვას გავცეთ პასუხი. მე მოუწოდებ ყველას რომ რაღაცა საღად შევხედოთ ვითარებას. Არ შეიძლება კერპად ვაქციოთ ქართული ოცნება.
და მე ცოტა ხნით გემში დავით რეკლამაზე გავალდა სწორედ ეს ადამიანები იქნებიან ახლა ჩემი სტუმრები რომლებიც გაახსენებენ ყველა თაობის წარმომადგენელს რას ჩადიოდა რეჟიმი რომელიც ძლივს და არა ჩვენი მონაწილეობით მოიშორა ქართულმა საქართველომ და ქართულმა საზოგადოებამ დროებით არ გადართოთ მალე დაბრუნდებით ეთერში